რინგზე ვთხოვთ გიორგი ზურებიანი. ლურჯი კუთხე გიორგი ზურაბიანი 18 წლის კლუბი დავითიანი 61 კილოგრამი სიმაღლე 174 სანტიმეტრი ფიზიკელი მებრძოლი გიორგი ზურაბიანი წითელი კუთხე ბებ წონა 61 კილოგრამი სიმაღლე 100 ვეფხო ჭინჭარაული რეფერი რინგზე მიხეილ მესხი სამოცდაერთი კილოგრამ კატეგორიაში სავარაუდოდ აქ მეტი სისწრაფე იქნება, უფრო მეტი აქტიურობა, რა თქმა უნდა, მებრძოლებისგან. აი დაიწყო ეგრევე. ზურებიანმა სადა მოქნევა ფეხის. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ შერეული საბრძოლო ხელოვნებების ეროვნული ფედერაციის გენერალური სპონსორი არის ევროპაბეთი და ეს ტურნირი სწორედ ევროპაბეთის აქტიური მხარდაჭერით და ხელშეწყობით მიმდინარეობს. კარგი იყო ამ ეპიზოდში. ვეფხო ჭინჭარაული აქტიურად გადავიდა შეტევაზე, რამდენიმე დარტყმაც ნახეთ. ზურებიანიც რა თქმა უნდა თავისყრივი აქტიურებს. ო, აი აქ კიდევ ერთი დარტყმა. თავარია აი აქ როგორ გააგრძელებს ახლა. ეს არის საკითხავე. მომდენიმე ძლიერი დარტყმა ჭინჭარაულის შესრულებით. დაბლიდან არ ჩერდება სპათაშორის. პოზიცია მოიგეთ და ნერნერა ერთა. ჭინჭარაული ჯერჯერობით პარტიაში დომინანტია, იქვია ზურებიანი. ამდენიმე დარტყმა ისი. ელობა ის ჭინჭარაულის სტილს თავისი უპირატესობის გამოყენება ძლიერად ურთავს მეტოქეს და
აი, ახლა შეუძრა ფეხში, შეცდომა დაუშვა, მე მგონი თუ გამოიყენებს კარგად. დაბლიდან დაუჭირა ფეხი, მაგრამ აბა ძალა თუ ეყოფა იმდენი. არე ყოზალა და თან კიდე პირიქით დარტყმა გაუშვა და მოუწია ხელის გამოძრობა ისე ფეხით. საკმაოდ დინამიური ორთა ბრძოლაა და კარგია რომ ეს მებრძოლები კიდევ უფრო მეტად აქტიურობენ. მოძოკო ვისაუბრებს. აი ახლა მოყვა ქვეშიდან ის. აი ზურაბიანი თუ გამოიყენებს ზურაბიანი. ჭინჭარაული ფაქტია რომ დომინანტი იყო. ზურაბიანს ქონდა რთული პერიოდი აი ბრძოლის დასაწყისში, როცა ჭინჭარაულმა რამდენიმე დარტყმით შეძლო მისი გადაყვანა პარტერში, მერე და ეხლა მტკივნეულს უკეთებს ჭინჭარაული დაბლიდან და მე მგონი დასრულდება ეს ბრძოლა ეხლა თუ აი ხელზე თუ ცუდად უჭირავს ხელი, მე მგონია მტკივნეულს გაუკეთებს ჩემი ვარაუდით, თავარია ძალა ეყოს და გამოასალოს. აი ახლა დანებდა ზურაბიანი და ვეფხო ჭინჭარაული ფაქტია რომ დღეს არის დომინანტია ვეფხის ტყავოსანი და გულოცავთ მათ გუნდს მორი გამარჯვებას 4-დან 4. ფანტასტიკური შედეგია ნამდვილად. ნამდვილად ფანტასტიკურია, იმიტომ რომ ერთი გუნდის წევრები რო ზედიზედ ამდენ ბრძოლას ერთ ტურნირში მოიგებენ, ეს ცოტას არნიშნავს. თან ისიც აღსანიშნავია, რომ კიდევ უფრო კარგად ჩანს, რომ რამდენად მაგრად იყვნენ მომზადებულნი აი ამ ტურნირისთვის. და რა თქმა უნდა, ეს ადმისაცე მომენტი ჭინჭარაულია, ესე აღნიშნავს თავის პირველ გამარჯვებას საქართველოს ჩემპიონატში. მეინ კარდის მორიგი ბრძოლა. გალაცილოთ სპორტსმენები.